colpisce să mai să fie tipul de pas pe tot ce tot și a cădem nasutez. Rebuli რომელიც არის რეპრინტი, გამოიცა გაზეთივერიაში გამოქვეყნებული სენტენციების სახით და ჩვენ დღეს თავიდან გამოვეცით ის გამონათქვამები, რომელიც ილია ჭავჭავაძემ გადაწყვიტა, რომ გამოქვეყნებულიყო მის მიერ დაფუძნებულ გაზეთში, ანუ ივერიაში. ეს არის უკვე მეორე გამოცემა, ხელახალი გამოცემა, ზუსტი ასლი იმ წიგნებისა, რომლებიც რამდენიმე ათეული წლის წინ და შეიძლება ითქვას ასეული წლის წინაც გამოიცა. Ეს გახლავთ მსოფლიოს გამოჩენილ მოაზროვნეთა კრებული, რომელიც თავის დროზე 19 საუკუნეში იბეჭდებოდა.